ეხლა კიდევ უნდა მოიგოს მსოფლიო ჩემპიონატი, ჩემი აზრით. და მერე გამოვიდეს, ჩაიხადოს და ყველა არგენტინელ გულშემატკივრს აგივნოს, ვინც მაგას აჯვამდა. აი ეს იქნება მაგალითი ყველა სპორტსმენის. აქამდე რაც გააკეთა, მაგითი არ აკუთვნის იდეაში? ბიჭო, აი რა არ იცი, უკვე ერთხელ მარადონასაც მოგებული აქვს. სასწაული გუნდია ძმაო, ეგეთი რაღაცა რავი შეჩემა. ეხლა რო გადავხედე. მე უგულშემატკივრებ. შემადგენლობა ნახე ძირითადი. მაგის მეორე მსოფლიო ჩემპიონატი. ძირითად სასტავი ნახე ინტერის. ნახე ხო. ჯერ ხო მასკერანოა ტრენერი. ხო, ხო. მასკერანო ხო არის მწვრთნელი. ძირითადში ეხლა იყო 7 არგენტინელი, 2 ესპანელი. ანუ ესპანელები ოღონდ ბუსკეტსი და ალბა არიან და ურუგვაელი. და ერთი ბერძენი შეჩემა. ეს ტიპი ვის დაეკარგა? ხო, აი ეგ ვაფშე ვინ არის? ნოა ალენი, თან ბერძენი როა ნოა ალენი შეჩემა. აშკარად ამერიკელია. აშკარად ამერიკელია ხო, ნოა ალენი. პროსტა ბერძნული პესოები აქვს და თამაშობს საბერძნეთის ნაკრებში რა. ახალგაზრდულ ნაკრებში ამერიკის ნათამაშები და მერე შენ ემიჯნები ხოლმე იმას, რა ქვია, განები ფლეშკოს თავი. არა, სასაცილოა შეჩემა 10 კაცი რო ესპანურად ლაპარაკობს, ანუ ეს საწყალი ამ ტიპმაც უნდა ისწავლოს ესპანური. შენ არ იცი ეგ ვიდეო ეხლა რო გამოდის რა, ეგ ვიდეო იყო ინტერ მაიამის გვერდზე რაღაც 15 წამიანი ვიდეო და ფეხბურთელების ემოციები გამარჯვების. გაშნი ესპანურად ბაზრობენ ერთმანეთში. ვამოს, ვამოს, ვამოს ყველა. Vamos, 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 carajo, vamos. Vamos! კაი, ისეთი სიტყვა რომ. When you got ball from there, აი ეგ არის ჩემი საყვარელი ვიდეო. You shoot the ball to me. და უცებ რო ესპანურად იწყებს. და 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 აუ აი ეგ აი ძალიან მაგარი. მეგობრებო, აი ძველი ვიდეოა რა, ალბათ ნანახი გექნებათ. ვალდესი და მასკერანო. ვალდესი, მასკერან, ვალდესი ებაზება აფელაის და მასკერანო უთარგმნის და გადახმოვანებული აქვთ ესპანურად. When you are close to me, you get the ball, you shoot the ball to me. Dile que me pase la pelota a mí cuando esté por aquí cerca y que no haga el pamplinas. ¿Sabes que entonces yo Sí. When you got the ball from there y te acerques al Ahí, you, ahí, when cuando you lo tengas near por aquí. the porter, when you were there, to shoot the The ball ball. to there, to him. The ball to me, the ball to me. Talk inglés. A ver, tú got the ball, tú got the ball. tú shoot the The ball to me, to me, Aflerún. pam, con el pecho yo la paro. Pam, ay, tú get the ball. Nen, tengo un inglés que me asusta. Yo no sé, desde que como en el McDonald's se me está pegando aquello la manera de hablar, pero un inglés, una potencia. Buah. Valdés, Valdés. Que la Shakira tiene una hermana que te la quiere presentar. ძალიან მაგარი ვიდეოა. აი YouTube-ი რო ახალი აღმოჩენილი იყო, მაგ დროს ეგეთი ვიდეოები ვარდებოდა და ეგ არის აი პიზდეცია. The ball, the ball to me..